Zurab Joanias Shvili ახალ სკანდალში ეხვევა. Busa Joania Generalur Prokuraturaში გამოკითხვაზეა დაბარებული. Საგამოძიებო უწყება ახლა არკვევს გადასცა თუ არა ექსპრემიერის პირადი კოლექციიდან იარაღები კრიმინალურ ავტორიტეტ ძმებ კაკულიებს Joanias Shvilma. Ეს არის სწორედ ის იარაღი, რომლის გაჟღერა ერთ-ერთმა ადვოკატმა, რომლის მართლწინააღმდეგო შეძენასა და შენახვასაც ედავება ბრალდების მხარე ორივე ძმას, როგორც გურამ კაკულიას, ორივე ბრალდებულს, ასევე დავით კაკულიას, როგორც იკრონოპოლის ინფორმაციით, ნამდვილად არის რეგისტრირებული ზურაბ ჯვანიას ახლოსა. Ერთ-ერთი იარაღი. Zurab Joanias kutnili zigzaueris tipis pistoleti da Makarovis tipis iaraghi mkvlelobis mtsdelobashi braldebuli dzmebis nakhiraveb sakhshi politsiam ramdenime tvis tsin ipova. Tumtsa saidan an vin miitana ik iaraghebi isev gaurkvevelia. Am sakmeze sagamodziebo utsqebam ekspremieris tsoli Nino Kadagidze ukve gamokitkha. Როგორ მოხდა კაკულიების სახლში ეს იარაღი? Მე მიიღეთ უკვე ჩვენება იმის შესახებ ეს იარაღები 20 წლის წინ არის დაკარგული. Zurab Joanias სახლიდან წლების წინ გაუჩინარებული იარაღები სერგი ქურთიაშვილის და გიორგი კაჭკაჭიშვილის დაჭრის საქმეში ფიგურირებს. Მოხდა თუ არა გასროლა ყოფილი პრემიერ-მინისტრის კუთვნილი იარაღებიდან ამის გარკვევა სახლა სასამართლოში ცდილობენ. Gadasca tu ara mkvlelobis mtsdelobashi braldebul dzmebs iaraghebi Busa Joaniam, premieris shvilis da egre tsodebuli kriminaluri avtoriteti dzmebis akhlo megobrobis fakti dadasturebulia. Busa Joanias gvari figurireps Niko Kvaratskhelias mkvlelobis sakmeshits. Tsnobilia rom qopili premieris shvili ert-erti iqo vints mkvlelobis damkvetebat dasakhelebuli kakuliebis kveqanashi shemoqvanas ramdenjerme tsdilobda. Da, imave cels da ikarga? Imave dreps. Ushvebt imas rom shesadzloa busas mietsa es iaraghi matvis? Gamozebom da dadgilos saidan da rogor mokta es iaraghi. Busa megobrobdam adamianetan da utsheteba konda da kudemobastan da egrets shekhebastan kakulebs da shekheba magits gaurkveveli. Როგორ აღმოჩნდა კაკულიების სახლში ზურაბ ჯვანიას წლების წინ დაკარგული იარაღები ოჯახს ვერსია არ აქვს. Ამ ფაქტს ვერც დაკავებული ადვოკატი ხსნის. Დაცვის მხარე დარწმუნებულია, რომ ჯვანიას კუთვნილი ზიგზაუერი და მაკაროვი მკვლელობის მცდელობაში ბრალდებულ ძმებს საგამოძიებო უწყებამ მიზანმიმართულად ჩაუდო. Როგორ მოხდა ეს იარაღი კაკულიების სახლში? ეჭვი ძალიან ბევრი მოქვს, მაგრამ საბოლოო ეჭვი საბოლოო დასკვნა სიტყვაში ჩამოვაყალიბებ. Რატო მაინც და მაინც ზურაბ ჯვანიას ოჯახიდან დაკარგული იარაღი? ამაზე რა პასუხი გაქვთ? მაგალითად შემიძლია კონტრშეკითხვით გიპასუხოთ, რატო მაინც და მაინც პროკურატურის ოქროს მოწმე ზურაბ ჯვანიას მეზობელი? თავად ბრალდებულები ჯერ დუმილის უფლებას იყენებენ, ძმები კაკულიები არც იმას ამბობენ, როგორ აღმოჩნდა მათ საცხოვრებელ სახლში ექსპრემიერის იარაღები. Tums Busa Joaniats utsnobia miva tu ara generalur prokuraturashi ex-premieris shvili gamokitkhvaze.